გიორგი რუხაძე მოვიწვიოთ სტუდიაში, საქართველოს სტრატეგიული ანალიზის ცენტრის დამფუძნებელი, რომელიც მოლდოვას არჩევნებს კიდევ უფრო ინტენსიურად ადევნებს თვალს, ვიდრე ჩვენ ამას ვახერხებდით პირდაპირ ეთერში მუშაობის გამო, თუმცა მაინც რაღაც საიმედო ინფორმაციები მოდის, თუმცა ჯერ ნუ გაუსწრებთ მოვლენებს, ხო, მithumetes იქ ჯერ არ არის შემოსული, ასე ვთქვათ, უცხოეთ ანუ ემიგრაციაში გახსნილი უბნების შედეგები და ასე შემდეგ, მაგრამ გიორგი გამარჯობა და მოგვიყევი აბა რა ვითარება მოლდოვას არჩევნების მნიშვნელობაზე ბოლოსკენ ვისაუბროთ უფრო, მაგრამ აი ახლა რა მოცემულობა არჩევნების შედეგების, სავარაუდო შედეგების გათვალისწინებით. კეთილი. კი, მართლაც უმნიშვნელოვანესი არჩევნებია და ეს გადაწყვეტს, ახლა პრინციპში რა თქმა უნდა მოლდოვას ბედი ჩემი აზრით გადაწყვეტილია საბოლოო ჯამში და ის ევროპის ნაწილია, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ეს არჩევნები არის იმის ტესტი, რამდენად მოკლე გზას, რამდენად გამოიყენებს მოლდოვა იმ შემთხვევაში, თუ მაია სანდუს პროდასალური ძალები მიაღწევენ გამარჯვებას საპარლამენტო არჩევნებში და შემდეგ უკვე იმ მაღალი ტემპით, რა ტემპითაც მოლდოვა მიდის ევროკავშირისკენ, გააგრძელებს გზას. ეხლა ვითარება, ეხლა ძირითადად ორ ბანაკად არის გაყოფილი პოლიტიკური სპექტრი, ეს არის მაია სანდუს პროდასალური ბლოკი, პესი, რომელშიც ფაქტობრივად შედის თითქმის ყველა პროდასალური ძალა, ცალკე მდგომი ასე მაია სანდუს ძალის გარდა სხვა ბლოკი პროდასალური არ მონაწილეობს, რაც ძალიან კარგია იქიდან. ბლოკი არა, მაგრამ ორი სუბიექტი არის, მე მგონი, რომლებიც რაღაცას იღებენ შედეგს. ხო, მაგრამ რამდენად გადალახავენ ბარიერს ეს მეორე საკითხია, ხო, მაგრამ ნუ ძირითადი მისი კონკურენტი, ასე ვთქვათ, ფაქტობრივად არ არსებობს სერიოზული პროდასალურ ფლანგზე. ხო, პროდასალურ ფლანგს გულისხმობ. პროდასალურ ფლანგზე არის დოდონის ეგრეთ წოდებული პატრიოტული, ასე ვთქვათ, ბლოკი. არ შევახსენოთ ტელემაყურებელს, რომ დოდონი იყო ყოფილი პრეზიდენტი მოლდოვასი, რომელიც პრორუსი, ღიად პრორუსი პოლიტიკოსია. საკმაოდ ვთქვათ ძლიერი ბლოკია ესეც, ასე ვთქვათ 50-50-ზე ნამდვილად არ არის, მაგრამ საკმაოდ ასე ვთქვათ ახლოს არის ეს შედეგები და აი ამ ხო, ეს საპრეზიდენტო არჩევნების შედეგებიც სხვა ჩვენ ძალიან ახლოს იყო ეს ყველა. და არსებობს კიდე უბრალოდ რეალურად ერთი შედარებით უფრო ძლიერი პრორუსული პარტია და პრორუსული პარტიები მოლდოვაში ბევრია, იქიდან გამომდინარეც, რომ ყოველ შემთხვევაში განწყობებიც საკმაოდ ძლავრობს პრორუსული ისტორიულად. თუმცა ერთი მსხვილი პრორუსული პარტიის დისკვალიფიკაცია მოხდა საერთოდ არჩევნებიდან და შესაბამისად ის გამოეთიშა არჩევნებს, ამ მეორეს აქვს სერიოზული პრობლემა ბარიერის გადალახვის. შესაბამისად ჩვენ მაინც მივდივართ სიტუაციასთან, როდესაც შიდა მდგომარეობაში შესაძლოა ეს იყოს თითქმის თანაბარი ბრძოლა, ან შეიძლება რაღაცა პატარა უპირატესობა ქონდეს პრორუსულ ფლანგს, მაგრამ თუ ჩვენ გავითვალისწინებთ იმ დიდ რაოდენობას მოლდოველებისა, რომლებიც ცხოვრობს მოლდოვას გარეთ, განსაკუთრებით რუმინეთში და ზოგადად ევროკავშირში, აქ მაია სანდუს ბლოკის უპირატესობა აშკარაა. ოღონდ ამ ყველაფერს ახლა უნდა დავამატოთ რუსეთის მაქსიმალური აქტიურობა. ხო, იმიტომ რომ რეალურად ის, რასაც საქართველოში აკეთებს რუსეთი უკვე ბოლო რამდენიმე წლის განმავლობაში ესე პირდაპირ და ღიად, არანაკლებ ცდილობს მოლდოვას პოლიტიკაში ჩაერიოს, თუმცა განსხვავება იქ იმაში მდგომარეობს, რომ მოლდოვას ყავს პროდასალური ხელისუფლება და ის მაქსიმალურად ებრძვის რუსულ გავლენებს, სამწუხაროდ საქართველოში ყავს რუსული ხელისუფლება, რომელიც პირიქით რუსეთის საქმეს აკეთებს. ამ არჩევნების წინ თუ შეინიშნებოდა, წინ არჩევნებზე ნახეთ იყო ბევრი ავტობუსებით რუსეთიდან ჩაყვანილი პირდაპირ ქეშით ხალხი. რუსული ფულის გამოყენება, ანუ აშკარა ამაზე პრეზიდენტი სანდუც საუბრობდა გასული ერთი კვირის განმავლობაშიც და მანამდეც სხვადასხვა ფორმით ცდილობს რუსეთი ჩარევას, ეს იქნება პირდაპირი მოსყიდვა, პოლიტიკური პარტიების, ასე ვთქვათ, დაფინანსება, ასე შემდეგ. ეს კიბერშეტევებიც აქ. კიბერშეტევები დავამატოთ ამ ყველაფერს. არჩევნო კომისიაზე და საუბრო. თუმცა ისიც უნდა გავითვალისწინოთ, რომ არც მოლდოვას შესაბამისი სამსახურები არიან ხელჩამოშვებული, ხო? და ისინი ეს ყველაფერი ევროკავშირთან აქტიური თანამშრომლობის პირობებში.
ხო, ანუ ევროკავშირი ახსენოთ დაკავებულები 74 ადამიანი დააკავა არჩევნებამდე რამდენიმე დღით ადრე მოლდოვას ხელისუფლებამ თქვა რომ სერბეთში გადიოდნენ ისინი წვრთნებს და ანუ არა მხოლოდ არჩევნების დღეს შესაძლოა მეორე დღეს უფრო დაანონსა დოდონმა ვნახეთ ჩვენ აქცია უკვე შეიძლება თუ აქ ვერ იმარჯვა რუსეთმა შესაძლოა მე ამ გზით არჩევნებში ვერ იმარჯვა მეორე დღეს ქუჩაში ეცადოს ხო ორი გაგრძელება შეიძლება კონდეს კი ამ ყველაფერს არჩევნების შედეგი თუ არ იქნება პრორუსული ასე ვთქვათ ფლანგის სასარგებლო ერთი ვარიანტია რომ მოლდოვას პოლიტიკას აქვს ესეთი რამე ანუ სამი ბარიერი არსებობს არის 7%-იანი ბარიერი ბლოკებისთვის 5%-იანი ბარიერი პარტიებისთვის და 2%-იანი ბარიერი ინდივიდუალური კანდიდატებისთვის ხო ინდივიდუალური მცირე ზომის პარტიები რომელთაც არ აქვს ეს 5%-იანი ბარიერის გადალახვის შესაძლებლობა ცდილობენ რომ თითო პარლამენტის წევრი გაიყვანონ როგორც ინდივიდუალური კანდიდატი აი აქ შემოდის სხვათა შორის რუსული სპეცოპერაცია რომელიც ცდილობს რომ ფულით და გავლენებით ეს ინდივიდუალური ასე ვთქვათ ტიპები გაიყვანოს იმ შემთხვევისთვის რომ არ უნდა დაგვაუწყდეს 101 პარლამენტის წევრია მოლდოვას პარლამენტში ეს დიდი არ არის და შესაბამისად 5, 7, 10 ადამიანს გადამწყვეტი მნიშვნელობა შეიძლება ქონდეს ესეც საყურადღებო ფაქტორია რომ თუ აი ბლოკების დონეზე ასე ვთქვათ ახლოს იყო ასე ვთქვათ მონაცემები ინდივიდუალურად ანუ ვინ მოახერხებს აი ამ ინდივიდუალური კანდიდატების მიმხრობას რომელიც ნუ ჯერძნელია თქმა შეიძლება ვერც ვერავინ ვერ გავიდეს მაგალითად წინა პარლამენტში 8 ინდივიდუალური კანდიდატი იყო მოლდოვას პარლამენტში რაც ანუ ახლა წინა პარლამენტში მაია სანდუს პოლიტიკურ ძალას დიდი უპირატესობა ჰქონდა და ეხა ერთი კაცი და ორი კაცი იქით გადმოვიდა თუ აქეთ გადავიდა და აი ეს ვერაფერს ცვლიდა მაგრამ თუ იქნება ეს ახლოს მაშინ ამას მნიშვნელობა აქვს. ერთი გათვლად ჩემი აზრით რუსული ასე ვთქვათ ძალების არის სწორედ ეს რომ რადგან მათ ხელში არის რესურსი აი ამ ინდივიდუალური კანდიდატების საშუალებით გადაწონოს. მეორე არის რასაც თქვენ ამბობთ უკვე პოსტსაარჩევნო არეულობა რომელსაც გეგმავს დონინეს და ანუსაკი. გიორგი ისეთი უცნაური სიტუაცია შეიქმნა ახლა რომ რა ბრალდებებსაც ადრე ავტორიტარულ ქვეყნებს უყენებდნენ საარჩევნო პროცესში აგრძელვითი შედარებით დავარქოთ ასე იმათ შემთხვევაში ავტორიტარების შემთხვევაში არალეგიტიმური რეპრესიული მაგრამ ამ შემთხვევაში რაზეც ახლა მე ვისაუბრებ აბსოლუტურად ლეგიტიმური ნაბიჯების გადადგმის ახლა უკვე მოლდოვას მანამდე რუმინეთმა საკმაოდ კაცრი და ერთი შეხედვით თითქოს დემოკრატიასთან კონფლიქტში შემსვლელი გადაწყვეტილებები მიიღო, მაგრამ სამართლებრივად გამართული, მართლმსაჯულების გზის გავლით, სპეცსამსახურების მიერ დადებული კონკრეტული მტკიცებულებებით მიიღეს გადაწყვეტილებები. რა პრობლემების დასავლეთს ჰქონდა ზოგადად აქამდე, ხო? და ამით შეაფერხა ავტორიტარული ცენტრების მხრიდან, როგორც რუსეთი არის, მათ დემოკრატიებში ჩარევები. ეხლა რამდენი მაგალითი რაც ახლა შენ ჩამოთვალე, მათ შორის არჩევნების წინა დღეს ფაქტობრივად პოლიტიკური პარტიის საარჩევნო რეგისტრაციის გაუქმებასთან დაკავშირებით, ასეთი საკმაოდ ხისტი ნაბიჯი იყო რა, სითამამე და გაბედულება ჭირდებოდა ამას. რას ნიშნავს ეს ევროპის დასავლეთის პოლიტიკის ცვლილების კუთხით? ამ ხრივ ასე ვთქვათ საინტერესო და კარგი ამბები სხვა კუთხითაც დიდ კონტექსტშიც გვეწევა დღეს მაგალითად გავრცელდა ინფორმაცია რომელსაც თეთრი სახლი იღრიბად ადასტურებს რომ 90 მილიარდის ფარგლებში უკრაინასა და ტრამპის ადმინისტრაციის შორის მიმდინარეობს მოლაპარაკებები ახალი შეერაღების გადაცემასთან დაკავშირებით ტრამპის ეს ბოლო განცხადებები თუმცა ამის პარალელურად ესკალაციისკენ მიდის აშკარად კიდევ უფრო მეტად საქმე დღეს იყო ერთ-ერთი ყველაზე მსხვილი შეტევა თავად კიევზეც და უკრაინაზე სამწუხაროდ მსხვერპლით დასრულდა ეს ყველაფერი. ანუ სიტუაცია ვერ ვიტყვი რომ რაღაც კვანძი გახსნისკენ, მაგრამ აშკარა ესკალაციისკენ მიდის. აი ამ ხრივ მოლდოვას არჩევნებს ამ კონტექსტში რა ადგილი უკავია. და ევროკავშირის ლიდერების ჩასვლამ და ასე აქტიურად მხარდაჭერის გამოხატვა მოახდინა თუ არა პროდასავლური საზოგადოების უკეთესად მობილიზება. კი, ძალიან საინტერესო შეკითხვა და ნაწილობრივ შეკითხვა პასუხსაც შეიცავდა, რომ ევროკავშირი და ზოგადად ევროპა იწყებს ჩამოყალიბებას როგორც სტრატეგიული კავშირი, სტრატეგიული ძალის და
უკვე მივიდნენ პოლიტიკოსები იმ დასკვნამდე, რომ იმნაირ ხისტ ძალას, როგორიც არის რუსეთი და რა ოპერაციებსაც ის ახორციელებს, არა მხოლოდ უკრაინაში, არამედ მთლიანად სამეზობლოში, შესაბამისად საჭიროა, რომ მსგავსად ხისტი პასუხები გაეცეს და სწრაფი და ეფექტური გადაწყვეტილებები მიიღონ. აი ამ პოლიტიკის ცვლილების შედეგია ის ნაბიჯები, რომელზეც თქვენ საუბრობდით, გიორგი, რომ ანუ აქამდე ის გადაწყვეტილებები, რომელიც თითქოს წარმოუდგენელი იყო ევროპული დემოკრატიისთვის, დღეს ვითარებიდან გამომდინარე, ძიმე ვითარებიდან გამომდინარე, ამ ნაბიჯებს დგამენ. იგივე რაც უკრაინაში ხდება, ხო ვინ წარმოიდგენდა, რომ ევროპა ასე შეკავშირდებოდა და ასე პირდაპირ დაუჭერდა მხარს მათ შორის სამხედრო საშუალებებით, ამ ტემპით, ასეთი ფინანსებით უკრაინას. მე მესმის, რომ ეს ყველაფერი, ანუ სწრაფად ომის მოსაგებად და შემოსატრიალებლად საკმარისი არ არის. მე წარმოიდგენე კი საკმაოდ დააგვიანდათ კიდეც. ანუ ზუსტადაც რომ წარმოგვედგინა ალბათ, მაგრამ როგორც ჩანს, ტრამპის ადმინისტრაციის პრალიცარი წყალებში რომ ეს როგორც იქნა რეალურ ნაბიჯებში გადაიზრდება. მაგრამ ეს მოხდა ჯობია გვიან ვიდრე არასდროს და მე იმედს ვიტოვებ, რომ საქართველოშიც, როდესაც საზოგადოება იმძლავრებს და ჩვენ მოახერხებთ რუსული ხელისუფლების შეცვლას, ევროპა გაითვალისწინებს, რომ სტრატეგიულად საქართველო აუცილებელია, რომ ევროკავშირის ნაწილი იყოს და რომ არ დაუთმოს რუსეთს, იქიდან გამომდინარე, რომ ევროპის პოლიტიკა, რასაც მე ვხედავ ახლა საგარეო და უსაფრთხოების, მდგომარეობს იმაში, რომ ევროპასა და რუსეთში ბუფერული ზონა აღარ უნდა არსებობდეს ფაქტობრივად. შესაბამისად, ჩვენ ან ვიქნებით გაერთიანებული ევროპის წევრი, ისევე როგორც მოლდოვა, ისევე როგორც უკრაინა, ან ვიქნებით რუსული გავლენის ქვეშ. შესაბამისად, ამიტომ არის მნიშვნელოვანი, რომ შედარება რა მინდა გავაკეთო, რომ როდესაც 3 წლის წინ რუსეთი დაესხა უკრაინას თავს და ძალიან ბევრს ეგონა, მათ შორის ივანიშვილს, რომ ეს ყველაფერი ძალიან მალე დამთავრდებოდა და ზუსტად 3 წლის წინ ივანიშვილმა საქართველოს ჩააბარა რუსეთს. მან დაიჯერა, რომ რუსეთი მოიგებდა უკრაინაში ძალიან სწრაფად და უომრად გადაულოცა საქართველოს. მე რასაც უყურებთ ამ 3 წლის განმავლობაში, ეს არის იმ გადაწყვეტილების ერთგვარად აღსრულების პროცესი. რაც მარტივად ვერ აღსრულდა, იმიტომ რომ იქ რუსეთის საქართველოს გადაცემა, რომელიც რაღაცა ტემპით მოძრაობდა ევროკავშირისკენ, ესე მარტივად ვერ მოხდა. პირველი რუსული კანონი შემოიტანეს, ხალხი გამოვიდა, მერე კანდიდატის სტატუსი გვაჩუქეს, მერე ბევრი რაღაცა შემოწმდა. ხო და ასე რომ ეს პროცესი ანუ მიმდინარეობს, უკრაინამ რაქნა იომა და თქვა ეს ქართული ზღაპარი რო არის წიქარა. როდესაც ესე იგი წიქარა და ეს ბიჭი გარბიან და მოძდევს ღორზე ამხედრებული დედინაცვალი, ხო? და ეს ეუბნება რომ მოდი სავარცხელი გადააგდე. და ეს სავარცხელს გადააგდე, უღრანი ტყე. აი ეს არის უკრაინა, რასაც აკეთებს რეალურად. უკრაინა გეუბნება რომ ეხლა ჩვენ ვართ უღრანი ტყე და თქვენ გეძლევთ საშუალება, რომ დიდი ტემპით იაროთ სამშვიდობოსკენ. რასაც აკეთებს მოლდოვა. რეალურად და ეს არჩევნებიც იმის ნაწილია, ხო? ძალიან დიდი ტემპით მაია სანდუმ წაიყვანა მოლდოვა იმისკენ, რომ ის გადარჩეს, ანუ რუსულ აგრესიას გადაურჩეს და თავი შეაფაროს ევროკავშირს და ევროპულ ცივილიზაციას, ხო? ჩვენ საწინააღმდეგო რაღაცას ვაკეთებთ. ჩვენ მოგვეცა ეს საშუალება, რომ უფრო სწრაფად გვევლო აი ამ ევროპული სივრცისკენ და გადარჩენილიყავით, პირიქით მოუტრიალდით და გამწარებული გავარბივართ რუსეთისკენ, ხრამისკენ, რომელშიც ხორზე ამხედრებული დედინაცვისკენ ერთი სხვაობით, ოღონდ მოლდოვაში გაცილებით მეტია პრორუსულად განწყობილი, ვიდრე საქართველოში ეს არ არის და ამიტომ ეს გშველის ჩვენ ხსავარცხელი ვერ გშველის ჯერჯერობით, იმიტომ რომ გადაწყვეტილებებს საღიმართება რაღაცა და უკრაინა ამას მოქალაქეები არიან ჯერჯერობით ერთადერთი ბარიერი, რაც აკავებს დაგეთანხმები ივანიშვილს იმაში, რომ არ ჩააბაროს საბოლოოდ ეს ქვეყანა. გიორგი, ძალიან დიდი მადლობა. ჩვენი გადაცემის დასასრულს გავაახლოთ ამ მხრივ ბოლო ინფორმაცია. საუბარი არის 27.53% ხმების დათვლის შედეგებზე, ანუ 1/3
1/3-ის დათვლის შედეგად მიღებულ შედეგზე და ამ შემთხვევაში აქ ჩანს რომ სანდუს ბლოკი თითქმის 40%-ით ლიდერობს 39.79 მიასედი და ეს პრორუსული ბლოკი რომელიც ვახსენეთ პატრიოტთა ბლოკი დოდონის 31.95 მიასედი %. ნუ აქ არის კიდევ სამი ბლოკი, რომელთაც აქვთ ბარიერის გადალახვის შანსი 7.9-ის პარკლებში არიან, მაგრამ ახლა ამ ბუღალტერიაში შესვლას ამ მომენტისთვის აზრი არ აქვს. აქვე უნდა ვთქვათ, რომ დასავლეთში, უბრალოდ ემიგრაციაში არსებული უბნებიდან შემოდის როგორც ეს შედარებით მოგვიანებით შედეგები და თუ ეს დინამიკა შენარჩუნდა, ჩვენ შეგვიძლია ოპტიმიზმის საფუძველი გქონდეს და შევინარჩუნოთ ეს ოპტიმიზმი. გამარჯვება უსურვოთ პროდასალურ ძალებს მოლდოვაში, რა თქმა უნდა, წარმატება უსურვოთ და ასევე წარმატება უსურვოთ საქართველოს. კი, ეს არჩევნები არანაკლებ მნიშვნელოვანია თვითონ ევროპისთვის და საქართველოსიც სხვათა შორის, იმიტომ რომ ეს დაანგრევს კიდევ ერთხელ ქართული ოცნების პროპაგანდას, რომ თურმე იქ მოლდოვამ რაღაცა ომში ჩაერთო თუ ვერ ჩაერთო და მეორეს მხრივ რომ რუსეთი ყოვლის შემძლეა.